სახელითა მამისად და ძისად და სულისა წმინდისად. ოდესღაც ჩვენ ყველანი ადამიანში ვიმყოფებოდით. ამის ცნობიერი განცდა ჩვენ არ გვაქვს. ისევე როგორც რომელიმე ხე რომ წარმოვიდგინოთ, რომელიც მრავალი ათეული წელი ან ასეული წელი ცოცხლობს, ოდესღაც ეს ხე იყო პატარა თესლი, პატარა მარცვალი მიწაში ჩავარდნილი და საუკუნეების მერე კიდევ ნაყოფს რო იღებს, იმ ნაყოფს არა აქვს ცნობიერი განცდა იმისა, რომ ოდესღაც იმყოფებოდა იმ პატარა თესლში, რომელიც მიწაში ჩავარდა. ასევე ჩვენც არ გვაქვს ცნობიერი განცდა იმისა, რომ ჩვენ ადამიანში ვიმყოფებოდით. მაგრამ ადამიანი ხის ნაყოფისგან განსხვავებით, გარდა ლოგიკური ცნობიერებისა, მას აქვს სხვა შინაგანი ცნობიერებაც, რასაც გონება ქვია, გონება, რომელიც ყოველივეს იკვლევს და მათ შორის ღვთის სიღრმესაც კი გამოიკვლევს, რითაც ადამიანი, როგორც ხშირად ვამბობთ ხოლმე, არაუბრალოდ გონიერი არსება, არამედ თეოლოგიური არსებაც არის და აქვს უნარი ტრანსცენდენტულ სამყაროს მიღმიერ ღმერთსაც კი მისწვდეს, აი ამ გონებით, რომელიც ნაყოფიც არის ჩვენი ადამიანური, არაპირუტყული, არამედ ადამიანური გონიერება, რომლის ნაყოფიც არის ჩვენი უკვდავი სული, და ჩვენში არსებული უკვდავება, რომელიც ავლენს ჩვენს ღვთის ხატობასა და მსგავსებას და რომელიც უამრავ ცოდნას გვაძლევს იმ საღვთო სიბრძნის შესახებ, რომელიც თანდაყოლილად აქვს ადამიანს, აი იმ საღვთო სიბრძნითა და გონიერებით ჩვენ მით უმეტეს თუ ქრისტიანები ვარ და მით უმეტეს თუ სწორი სამხედველობა გვაქვს, ღვთივგამოცხადებითი ჭეშმარიტება, აი ამ ცნობიერებით, აი ამ ცოდნით, სულიერი ცხოვრების გამოცდილებით და შესაბამისად უკვე დაკვირვებით და ყოველივე აი ამის ჩვენთვის გასაგებ ენაზე ახსნით, სადაც უკვე ჩვენი ლოგიკური აპარატი ცირთვება, ჩვენ ხვდებით, რომ დიახაც ის, რაც ადამიანს შეემთხვა, ის, რაც ადამიანს დაემართა, ის, რაც ადამიანს სჭირდა უკვე მას შემდეგ, რაც მოიხიბლა დემონური სიტყვით, რომ იგი ღმერთი გახდებოდა, აი ეს ყველაფერი, რაც მას სჭირდა, ჩვენს პირველ მშობელს ყველაფერი გვჭირს ჩვენ და შესაბამისად ჩვენ ვიბადებით უცნაური განცდით თვითკმარობისა, უცნაური განცდით საკუთარი უნიკალური კი ვართ, მაგრამ აი რაღაც ღვთაებრივი უნიკალურობისა, რომელსაც თვითკმარობა აქვს, ანუ არ ჭირდება მას არაფერი, მას არ ჭირდება სიცოცხლე, მას არ ჭირდება სიბრძნე, მას არ ჭირდება თითქოს და ენერგიაც, მას არ ჭირდება სიბრძნე გარედან, მას ყველაფერი ეს თავად შიგნით აქვს. და სწორედ აი ეს თვისება, ეს უბედურება ცრუ ღმერთად მყოფობისა, რაც ადამიანს დაემართა, ამით ვიბადებით ჩვენ და აი ამას საღვთისმეტყველო ენაზე ქვია ის დემონური ცოდვა, რომელსაც სიამაყე ქვია. ეს არის ის უბედურება, რომელიც ადამიანს ხელს უშლის ყველაფერში, რომ იყოს ადამიანი, რომ მასში რეალიზდეს ღვთის ხატობა და მსგავსება, რომ უყვარდეს მოყვასი, რომ თანმიმდევრული იყოს ყველა ღირებულებით საქმეში, რომ ნებისმიერი კეთილი საქმე ბოლომდე მიიყვანოს ისე, რომ ის არ გააფუჭოს იმ შხამით, რომელსაც ეს დემონური შხამი ქვია, რომელთაც ყველაფერი ფუჭდება, იმიტომ რომ რასაც არ უნდა აკეთებდა წმინდა მამები, ამას ძალიან ბევრს წერენ, ადამიანი სულ რო სიკეთეს იქმოდეს, ყველაფერი მოწამლულია პატივმოყვარეობის შხამით და არაფერს ფასი არ აქვს საბოლოო ჯამში. ღმერთი როცა მოვიდა ადამიანად, იმიტომ რომ მრავალი მიზეზის გამო მოვიდა ადამიანად და ერთ-ერთი რის გამოც ის მოვიდა, იყო ის, რომ ჩვენ დაგვენახა ღმერთი როგორია, რომ ის მდაბალია. აი ეს საღვთო თვისება, ის რაც გვაკლია, ის რაც დაკარგა ადამიანს ჰქონდა ეს, იმიტომ რომ ადამიანში საღვთო ენერგია იყო, იმიტომ რომ ღმერთმა ჩაბერა მას სიცოცხლის სუნთქვა, მაგრამ ეს ჰქონდა დაუმსახურებლად მიღებული, ასეთად შექმნა ღმერთმა ადამი, მაგრამ მას ეს უნდა შეენარჩუნებინა, მას ამ მადლთან უნდა ეთანამშრომლა და
ის გაზრდილიყო სრულყოფილებაში გაზრდილიყო და მიმსგავსებოდა ღმერთს და ღმერთს შეერთებოდა, მოდი ესე ვთქვათ. ანუ განეცადა განღმრთობა. მაგრამ მან ეს თავისუფლება, რომლის გარეშე ეს არაფერი არ იქნებოდა, არასწორად გამოიყენა. ჩვენ ეს ვიცით და ის მოხდა ის, რაც მოხდა და ღმერთი ადამიანად რომ მოვიდა, მან გვანახა თუ როგორია ღმერთი, როგორი უნდა იყოს, როგორია ღმერთი, როგორი უნდა იყოს ადამიანი განღრთობილი, იმიტომ რომ ის ბუნება, რომელიც მან მიიღო, განაღრთო და გვაჩვენა გზა, ამიტომაც ამბობს უფალი, რომ მე ვარ გზა, გვაჩვენა გზა ჩვენი ღმერთთან დაბრუნებისა და ჩვენში ღვთის ხატობისა და მსგავსების რეალიზებისა. და ქრისტეს დანახვის შესაძლებლობაც ადამიანს მხოლოდ იმდენად აქვს, რამდენადაც სინდისის მიხედვით ადამიანი ცოტათი მაინც ცდილობს ებრძოლოს თავის თავში არსებულ სიამაყეს. აი ჩვენ ღვთისმშობლის მაგალითზე ვიცით, რომ ღვთისმშობელის არ იყო ახალი აღთქმის შვილი, ღვთისმშობელსაც არ ქონდა ის ახალი აღთქმის სული, რომელიც სულიწმიდა ღმერთმა მოიტანა თითოეულ ჩვენგანში და ეკლესიის ორგანული ნაწილი ვართ. ღვთისმშობელი ძველი აღთქმის ადამიანია, ძველი აღთქმის სამყაროსი, ის არ არის განახლებული, მაგრამ აი მან მოახერხა სასწაული სარწმუნოებრივი გმირობით, რომ მაქსიმალურად რესურსიც ადამიანს აქვს, მაქსიმალურად არ მიეცა თავის დაცემული ბუნებაში არსებული სიამაყისათვის შესაძლებლობა, რომ იგი განვითარებულიყო, ანუ სიამაყე განვითარებულიყო. და ადამიანური საზომისათვის ჩვენთვის განსაცვიფრებელ სიმაღლეს მიაღწია სიმდაბლისა ღვთისმშობელმა და სწორედ ამიტომ ღირსი გახდა ღვთის დედობისა. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენი ადამიანური რესურსით, რაღაცნაირი ფორმით შეგვიძლია ვებრძოლოთ სიამაყეს, კიდევ ვიმეორებ, რომელ ბრძოლაშიც ხელს გვიწყობს სინდისი, კულტურა ადამიანური და ცივილიზაცია, იმიტომ რომ ჩვენ ცხოველებში არ ვიზრდებით და მით უმეტეს დღევანდელ ქართველებს, რომლებიც მეტნაკლებად ქრისტიანული ცივილიზაციის რაღაცა ნარჩენი მაინც ვართ და გარკვეულად ეს ჩვენ კულტურაში რეალიზებულია. და აი, როდესაც ჩვენ ქრისტიანები ხვდებით და როცა ვაცნობიერებთ, რომ რა არის ქრისტეს გზა და უკვე ვიცით, რომ ეს არის გზა სიმდაბლისა, მაშინ მთელი არსებით უნდა ვითანამშრომლოთ ღმერთთან, რომ ის საღვთო-თვისება, რომელსაც სიმდაბლე ქვია, რომელიც სიამაყის საპირისპიროა, ანუ ეს ეგოისტური თვითკამარობის საპირისპირო, რომ გახსნილი ვიყოთ ღვთის წინაშე, გავაღოთ გული ღვთის წინაშე, იმიტომ რომ გულს თუ არ გააღებ ღმერთის წინაშე, გული მაინც არ რჩება ცარიელი და მასში მზაკრობით, სივერაგით და ყოველგვარი ბოროტებით შემოდის დემონური ძალების სიამაყისა და ჩვენ მას ვერ გგზნობ, იმიტომ რომ სიამაყე ჩვენთვის ბუნებრივი მდგომარეობაა და რომ შემოდის ეს დემონური სული, რომელიც სიამაყის სულია, ჩვენთვის როგორც უცხო ელემენტი არ შემოდის, იგი სიმსივნეს უჯრედებით არის და ჩვენი არსება მას არ ებრძვის, იმიტომ რომ მისი მსგავსი ვართ. ხოლო აი თუ ვითანამშრომლებთ სინდისის მიხედვით ღვთისმადლთან, რომელიც ჩვენში უკვე არის, ჩვენ ეს პლუსი გვაქვს ქრისტიანებს, რომ ჩვენში საღვთო მადლია, ნათელღებულნი ვართ, ეკლესიის წევრნი ვართ, ჩვენთვის გაცილებითი იოლია ღმერთთან თანამშრომლობა, მაშინ ჩვენ შეიძლება რომ ჩვენი გული გავხსნათ ღმერთისათვის და ნელ-ნელა ეს სათნოება, რასაც სიმდაბლის სათნოება ქვია, ჩვენში რეალიზდეს. სხვაგვარად უბრალოდ ქრისტიანობა არის შეუძლებელი, რაც არ უნდა ვეცადოთ, რაც არ უნდა აი სუპერ ასკეზა რო გქონდეს. ისეთი ასკეზა, მაგალითად აღმოსავლეთ ბუდისტებს რო შეშურდებათ ნებების დადგუნვა, აი ყველაფერს რომ ვაღწევდეთ გარეგნულად, არაფერს არ ნიშნავს ეს პირიქით, რაც მეტად ვიღვაწებთ, რაც მეტი ღვაწლი გვექნება, მარხვა იქნება თუ სხვა ღვაწლი, რაც მეტად ვიმარხულებთ, რაც მეტად დავდგუნავთ ჩვენში სხვადასხვა მიდრეკილებებს და ვნებებს, მათ შორის ხორციელს, კიდევ უფრო გავამაყდებით და კიდევ უფრო სხვაზე უპირატესად წარმოვაჩ ჩვენ თავს, იმიტომ რომ სიამაყე არაფრით არ მარცხდება, გარდა იმისა, რომ ღმერთს გული გაუხსნათ. და ერთ-ერთი საშუალება, რითაც ადამიანი მდაბლდება, ეს არის განსაცდელები. აი ეს ეგოისტური თვითკამარობის განცდა ადამიანში მეტნაკლებად აღვირახსმული აღმოჩნდება ხოლმე, როცა ადამიანს განსაცდელები აქვს. ამიტომ წმინდა მამები ხაზგასმით ამბობენ, რომ განსაცდელის გარეშე ვერავინ ვერ ცხონდება, ყველას ჭირდება განსაცდელი, იმიტომ კიდევ ვიმეორებ, რომ დამდაბლდეს და აი
ეხლა რაღა შორს ავიდეთ, პავლე, დიდი პავლე, ღვთაებრივი პავლე, ცეცხლოვანი პავლე, რომლის ღვთისადმი სიყვარული უბრალოდ გამაოგნებელია. ღვთისმშობლის მერე და ეხლა ხო არ შეადრე პავლე მოციქულს, პეტრე მოციქულს, იონე მოციქულს ერთმანეთთან, მაგრამ ეს პავლეს ცეცხლოვანი სიყვარული ღვთისადმი არის განსაცვიფრებელი და პავლე ხო პირდაპირ ამბობს, რომ ეს ტკივილი მას რაც ქონდა და ცხოვრება უმძიმესი განსასწრებით ახსასე ცხოვრება ქონდა, მას ესე იგი ჭირდებოდა. პირდაპირ ამბობს, მე ეს ჭირდებოდა. იმიტომ რომ დიდი მადლი მივიღე და სიამაყეში და ამ პარტავნებაში რომ არ ყოფილიყავი. ამით უფალი მას ამდაბლებს. განსაცვიფრებელია, პავლე ესე ამბობს და თუ მას ეს ჭირდება, მაშინ ჩვენ რა ვთქვა? ამიტომ თითოეული ჩვენგანთან განსასწრებელი მოდის და ერთ-ერთი მიზეზი ამ განსასწრებისა არის სწორედ ის, რომ ჩვენში სიამაყე დაიძრგუნოს და სიმდაბლის სათნოება, ესე იგი, ნელ-ნელა წამოვიდეს ჩვენში და ამიტომაც ეს განსასწრებელი არსებობს. თვით იობის მაგალითიც კი, როდესაც იობის თითქოს არაფერი დაუშავებია იმდროინდელი რელიგიური ცხოვრების და ყოფითი თვალსაზრისით. მაგრამ ღმერთთან ურთიერთობაში იობის ურთიერთობა ხარვეზიანი იყო. და ეს თვითონ იობის წინში ჩანს. იობი იყო მსმენელი ღმერთისა, ხოლო იმ უმძიმესი განსასწრების მერე იობი გახდა მჭორეტელი, ანუ მხედველი ღმერთისა. განსაცვიფრებელი ნახტომი მოხდა მასში სულიერი განვითარებისა. და ეს რატომ მოხდა? იმიტომ რომ უმძიმესი განსასწრები ღირსეულად გადაიტანა. ამიტომაც ჩვენ არ გვინდა რა გქონდეს განსასწრები, ამიტომაც ეს განსასწრელი ჩვენ საკუთარ თავს ჩვენთო უნდა მოუწყოთ. ანუ რა შვება განსასწრელი მამდაბლებს, იმიტომ რომ განსასწრელის დროს მე ვხვდები, რომ ღმერთის გარეშე არ ვარ. ღმერთის გარეშე ვიღუპები, ღმერთი მჭირდება, როგორც ჩემი გადამრჩენელი და მხსნელი, თუნდაც ხორციელად. ღმერთის გარეშე არაფერი ვარ. განსასწრელის დროს ხვდები ამას. მაგრამ ღმერთის გარეშე რომ არაფერი ვარ, ადამიანი ამას ხვდება ლოცვითი ღვაწლის დროსაც, როდესაც დაჟინებით საკუთარ თავში ქრისტესთან ყოფნას, ქრისტესთან ერთობას, ქრისტეს წვდომას ცდილობს და არაფერი გამოსდის და ხვდება, რომ უბრალოდ ბნელი, გაქვავებული და ცარიელი ადგილია. და თუ რამე არის, ვნებების გარდა არაფერია, მიწიერი სურვილების გარდა არაფერია. და ხვდება ადამიანი ამ დროს, ასეთი ლოცვითი ღვაწლის დროს, ადამიანი ხვდება, რომ სინამდვილეში მას ქრისტე არ უყვარს. ხვდება, რომ მხოლოდ მიწიერი ინტერესები აქვს. და ხვდება, რომ ცხოვრება გადის და მთავარი საქმე ღმერთთან ერთობისა მასში ჯერ არ მომხდარა, არ რეალიზებულა და ადამიანი გზნობს, რომ ესე იგი იღუპება. და ის სწორედ საკუთარ თავს აი ამით უწყობს განსაცდელს, მოდი ესე ვთქვათ, ადამიანი გზნობს დაღუპვის რეალურ საშიშროებას. და კიდევ უფრო მეტად სხვა გზა რომ არ აქვს, იმდაბლებს თავს და კიდევ უფრო მეტად გულის შემოსრულებით შეღაღადებს. უფალო იესო ქრისტე, შემიწყალე მე. როცა ადამიანი ასე ამგვარად ცხოვრობს, ალბათ უფალი, რომელსაც ჩვენი ტკივილი არ სურს, რომელსაც ჩვენი უყვარვართ და ჩვენი ტანჯვა არ სურს, იმ აუცილებელ განსაცდელებსაც, რომლის გარეშე ჩვენ არ ვმდაბლდებით, იმ აუცილებელ განსაცდელებსაც აგვაცილებს. რამე თუ ჩვენ ისედაც ვუწყობთ საკუთარ თავს იმ განსაცდელს, რომელიც გვამდაბლებს და ეს ხდება ლოცვის დროს. ამიტომ ვისწავლოთ ლოცვა, ვისწავლოთ უფლისძიება საკუთარ თავში, რომელიც გვამდაბლებს, არ გვაძლევს საშუალებას სხვა განვიკითხოთ, იმიტომ როგორ უნდა განვიკითხო სხვა, როდესაც მე საკუთარ თავში ჯოჯოხეთის გარდა ვერაფერს ვხედავ. ბუნებრივად განუკითხველობა, ბუნებრივი მდგომარეობა იქნება უკვე ჩვენი, ბუნებრივად მოვა ეს მდგომარეობა. არ მეცლება მე სხვის სიცოდვების განხილვისათვის და მეტიც ჩემ თავში ვხედავ რა ჯოჯოხეთს, სხვაში ვერ ვხედავ ამ ჯოჯოხეთს და ანუ სხვა ნებისმიერი ადამიანი ყოველთვის ჩემზე კეთილად და ჩემზე უფრო წესიერად მეჩვენება. ასე წერენ წმინდა მამები და ეს გზა არის 2000 წლოვანი გამოცდილება ეკლესიისა. ამიტომ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი დედა სიმდაბლისა შეგვეწიოს, რომ ამ გზაზე სწორად და შეუპოვრად და სიმდაბლით ვიაროთ. ამინ. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და სიყვარული ღვთისა და მამისა და ზიარება სული საწმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თან. ამინ.